არ გაქვს მენა, არც მღერი, დაგაბეჭე სპილო მყურზე. რატომ მე აგრესიულები? ალათასა ბალათასა სწორედ ვამბობ. აშკარად რო იტყუება ტელევიზია და რო გაჩენებს, რომ 50 კაცი დგას. ეს კონცერტები ისეთი კარგია მერე, რომ აი ხა რო გააპროტესტონ, მერე რო აღარ დაუძახებენ, როგორ შეიძლება მომღერალი ხარო და ფქოცებს არ უმღერო. რა გიშლის ნერვებს? ესე ხშირად არ მილაპარაკი არასდროს. მე საერთოდ ძალიან უფრთხილდები ურთიერთობებს და ადამიანებს. მომკლა თქვენმა კოლეგიალობამ. საკმაოდ სოლიდური შემოსავალი არის საახალწლო სახელმწიფო კონცერტები. მომღერალი აქ ჩავსვათ, ის მომღერალი იქ ჩავსვათ და ეს ტარდებოდა ხოლმე პრემიერ-მინისტრის ეგიდით. ეხ, საწყალი ღარიბაშვილი. ადამიანი, რომელიც ვიზიტით ჩადის ქვეყანაში და ქალაქის სახელს ვერ იმახსოვრებს. ნოდიკო, ხო იცი კიდე რეებიც უნდა თხოვა ღმერთს, თუ ასე გისრულებს ყველაფერს. ნაკეცები ვარ ფეხებზე და ჩემი წვერებით რო კოცნი კისერში, ფეხებზე, ღამე რო შეიშმუშნება, აი ამაზეც გული მithvება. ვეცებ დავინახეს და მივხვდი, რომ ეს მამიკოს გოგოსია. აიმე, ყველაფერი იწყება კესანეთი. ანუ ნოდიკო სცენის და მუსიკის და სიმღერის გარეშე, აი არის მართლა სიკვდილი. Hello, მალე გნახავთ.